ორშაბათს. ვისაძრო ყველაზე გულახდილი ყოფილიყავი, მეგონი რაც კი ყოფილიყავი ყველა ინტერვიუში. ეს ისო გამოეცხადებინათ უკვე ვინ იყო გამარჯვებული, რომ გამოაცხადეს ნინო. აი მაშინ რა გრძნობა გქონდათ? თქვენს ზევით ცხოვრობდა ნინო ბურჯანაძე, ერთხელ წყალი ჩამოგიშვათ და 30 ივნის 20 საათზე. შთაბეჭდილებები არაჩვეული, როგორც ყოველთვის ბავშვებთან შეხების მერე, რაღაც დადებითი ემოციებით მიმხვდები ხოლმე და ვერ მთელი დღე ეს კარგი განწყობა მიმყვება. გაიცადე. Like I wanna be loved, texty. I know what you will. Will you still love me when I'm no longer beautiful? We will rock you. ქეთი ორჯონიკიძე ტყუილის გარეშე. GDS-ზე.